მოსახლეობის ჩართულობა და ზოგადად მიდგომას ქვევიდან შაოთ, ანუ ვიდა რომ ნარატიული ნაწილი, რომლებიც იქნებოდნენ პოტენციური წევრები ამ ადგილობრივი ესპანური ორგანიზაცია, ჩვენი მთავარი პარტნიორი, ასევე ემპარდის მხარდაჭერით ლაგოდეხის მუნიციპალიტეტში ქია საერთაშორისო კავკასიაში ახორციელებს სოფლის თანამონაწილეობით განვითარების პროექტს, რომლის მიზანია ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის სოციალური და ეკონომიკური მხარდაჭერის ხელშეწყობა. Პროექტის ფარგლებში განხორციელდა სხვადასხვა ტიპის მნიშვნელოვანი აქტივობები, კერძოდ ჩამოყალიბდა ლაგოდეხის განვითარების ჯგუფი, ასევე შემუშავებული იქნა ლაგოდეხის განვითარების სტრატეგიული მიმართულებები და სწორედ აი ამ დოკუმენტზე დაყრდნობით ქია საერთაშორისო კავკასიაში აცხადებს საგრანტო პროგრამას ადგილობრივი სოციალური და ეკონომიკური ინიციატივების მხარდაჭერის მიზნით. დაფინანსდება წარმოდგენილი სოციალური და ეკონომიკური მიმართულებების პროექტები და ბენეფიციარი შესაძლებელია იყოს ლაგოდეხის ტერიტორიაზე მაცხოვრებელი ნებისმიერი ფიზიკური, ასევე აქ რეგისტრირებული იურიდიული პირი. დეტალური ინფორმაცია საგრანტო პირობებთან დაკავშირებით, მათ შორის თანხებზე, მოცემულია ქეასა და ასევე ემპარდის ვებგვერდებზე, ასევე დეტალური მოთხოვნები თუ რა ტიპის პროგრამებსა და პროექტებს დავაფინანსებთ. Da, მოსახლეობას აქტიურად მოუწოდებთ, რომ მიიღონ მონაწილეობა აღნიშნულ საგრანტო პროგრამაში.